Release of Misha Saakashvili. Release of Misha Saakashvili. And finally, free Misha Saakashvili. ევროპარლამენტის 75 დეპუტატიდან საქართველოში სულ რამდენიმეს ვიცნობთ. ვიცნობთ მათ, ვინც ჩვენი ქვეყნის ევროპული გზის მხარდამჭერია და ვიცნობთ მათაც, ვინც ყველაზე მეტს ხმაურობს, ვისთვისაც საქართველოს ევროპული გზა უსიტყვო მორჩილებაზე და მსჯავრდებული კრიმინალების თავისუფლებაზე გადის. ოღონდ არა უფასოდ. ზოგჯერ საქართველოში თავისი პარტიის წევრებსაც ავიწყდებათ სააკაშვილი, მაგრამ აქ არც ერთს არ დაავიწყდა. სინამდვილეში ცარიელ დარბაზში გამჭვირვალობის კანონზე სალაპარაკოდ შეიკრიბნენ, რადგან ეს საქართველოში მათმა მოკავშირეებმა სთხოვეს. რეზოლუციაზე მსჯელობას წინ უძღოდა შეხვედრა სააკაშვილის ოჯახთან და პროექტი საერთოდაც ნიკა გვარამიასთან ერთად წარადგინეს. ნიკა გვარამია. ევროდეპუტატი პეტრას აუსტრევიჩუსი ნიკა გვარამიას მადლობას უხდის თავდადებისთვის და საქართველოს უკეთესი მომავლისთვის გაწეული ბრძოლისთვის. და ეს ხდება იმ შენობიდან რამდენიმე მეტრში, სადაც დაადასტურეს, რომ ქართულმა სასამართლომ გვარამიას პატიმრობა სწორად მიუსაჯა.